გახდეს კავკასიის ამ რეგიონის შვეიცარია. კარგით, და ამას არ ვიყენებთ, ამაზე არ ვფიქრობთ. რატომ არ უნდა მქონდეს ამაზე ფიქრის და მოქმედების უფლება, რომ ვიღაცამ არ დამაძახოს, რომ დამიძახოს, რომ პრორუსი ვარ? რატო ვარ პრორუსი? მე ვარ ის კაცი, რომელმაც ვიბრძოლე ჩემი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის. იცით, გელა ჩარკვიანს აქვს ცხონებულს საოცარი ფრაზა ნათქვამი. მე არ ვიცი რა არის სიყვარულიო, მაგრამ მე ვიცი ის როგორ იზომებაო. რა შეგიძლია იმისთვის გააკეთო, ვინც გიყვარს? ანუ შეგიძლია თუ არა თადო თავი, რა ხარისხით შეგიძლია? თუ შეგიძლია თავი დადო, მაშინ გიყვარს. მე რა და ჩემმა მეგობრებმა რა გავაკეთოთ მეტი იმისთვის? ერთხელ დაბადებულებს უფლება მოგცა ღმერთმო სამშობლოსთვის თავი გაგვეწირა და არ დაგვიზოგია თავი და ძალიან ბევრი მეგობარი დავმარხეთ. ანუ მე ვარ პრორუსი და ორღობის მავთულზე რომ არ გაჩხაბნილა და მარტო ლაქლაქებს, ის არის პატრიოტი, იმიტომ რომ